შენ არ ხარ ცნობიერი თუ მანიპულირებ გრძნობებით, გმართავს ემოციები, არ ზრუნავ საკუთარ სხეულსა და ჯანმრთელობაზე, განიკითხავ სხვა ადამიანებს, არ შეგიძლია პატიება და მიღება. ცხოვრობ ავტოპილოტზე და არ უსვამ თავს კითხვას, რისთვის ვაკეთებ ამას. რეაგირებ ემოციებზე ავტომატურად და ვერ ხვდები მათ სიღრმისეულ მიზეზებს. ფიქრებით მუდმივად წარსულში ან მომავალში ხარ და არ ხარ აქ და ამჟამად. ადანაშაულებ გარემოებებს და ადამიანებს იმის ნაცვლად, რომ ეძებო გამოსავალი. არ გესმის საკუთარი თავის ჭეშმარიტი სურვილების და მოთხოვნილებების. გაცნობიერებულობა მედიტაციები და პოზიტიური აზროვნება არ არის. ესაა სიწრფელე საკუთარ თავთან, უნარი მართო საკუთარი რეაქციები და აიღო პასუხისმგებლობა საკუთარ ცხოვრებაზე.